თუ ღმერთი გიყვარს და რატო არ უნდა გიყვარდეს, რატო არ უნდა მადლობდე ღმერთს? აი ყოველ დილას უნდა მადლობდე ღმერთს, რომ კიდე ერთ დღე გაჩუკა. ყოველ დილას უნდა გაეცინო რა ფასად გაიყო 60 დღის კარები. ამიტომ რაც არ უნდა მოხდეს შენ ცხოვრებაში, რაც არ უნდა გაგიჭირდეს, გაიხსენე, რომ ღმერთი მართალი იყო და ეწამა შენთვის. ამ დროს ჩვენ ადამიანები რომ ამდენს ვცოდავ და მერე ხანდახან აი სულ საბოდია გაკეთებული და უკვირს თუ რატო იტანჯება, რას ქვია? და ეს ვიღაცა რომ მკვლელია და გინდა რომ 20 წელი იჯდეს ან რომ მოიხადოს, ხო? ასევე შენს რაღაცა რო ხდება ან ცოდვების გამო, ან იმის გამო, რომ შენში არაა ღმერთი და ამიტომ შენში არის შური, სიძულვილი, განკითხვა და იმიტომ ხდები ცუდად. ღმერთმა მოგცეს მეტი რწმენა, რაც ჰქონდა ჩვენ წინაპრებსა, ერთგულება ღვთისა, მაშინ გვეშველება.